Mogisal mebit chemo megobrebo chuen vimqopebit daros arxse da minda tkentvis gavshalo Salvador Dalis daro ase temaze ras gimalavt chapikrebuli pirovneba ras gimalavt saubari gvoqs pirat urtiertobaze ras gimalavt konkretuli pirovneba. Vă mnahot, rac unda icodet, da aricit. Tarcit videos bolomde, mi uret misminet, și libat kvenze igos es informația, și libat kvenz urtiertobaze igos es informația. Când ce-a picrebul pirovne baze, apam nahot. Raz gima laft concretul pirovne ba vizidați picrobt, visi imediat scaut. Vizați endobit, nahot, și-a hedot. Mahtinet urat că vizi concentrire ba dastisken. Da, ce ai picrat concretul pirovne baze? Rați gândat. Să uitați midis, ce ni urat că baikit midis, ce ni energiați. Ehla modis tkveni, tkvens energia sa nirta, tkveni azrebi, tkveni informația, darusken. Vom nahot. Rugur credat, tu ești echla. Rugur credat, raurtir toba es. Vom na hoce credat. Raurtir toba es. Acum o vita. Nu este tipirone ba. Asax arac mișnul ba. Asax iar este cipre bim holot. Șeile bai spirone bai gos ormuzdatis, ormuzat hutmetis. Șeile bai gos uzat hutmetis, da uzda hutis magram. Aris moglet șeundgari pironeba, am să gethtan dakavshirebit. Mistvis es piradi urtiertoba da es sagethi aris mholot gartoba da fiziologiuri siamovneba. Vnahot ehla chven, ramdenat aqs am pironebas, ramdenat gaachnia siqvaruli tkvens mimart, aba shevkhedot. Ramdenat gaachnia am pironebas siqvaruli tkvens mimart. Isiți hteba rom, ai magaitat zanen kalebis muqvarulebi rom arian, sheuqardebat khome erti kalbatoni da ertgulebi arian misi. Nahot, shevkhedot, ikneb ertguli es pironeba tkveni. Shevkhedot. Pironeba romelits problemebshia gakhveuli. Tavisi daudegari khasiatis gamo. Pironeba romelsats ver daeghtnobit da misi imedi ar unda kondet, imito ro imdenat titun problemebshia da tkven rogor unda dagidget gverdit. Ak chans pironeba shvidianis kvertkhebit. Es pironeba aris, itsit rogor energovambili, upro energiebi miaqs. Sasargeblo energiebi, tavistvis sasargeblo energiebi. Aba vnahot, tkvengan ra energiebi miaqs. Vnahot, shevkhedot. Tkvengan rogori energiebi da ra energiebi miaqs. Es adamiani, es mamakatsi, simkatsres ichens tkvens mimart, aris ejviani, aris printsipuli. Ise unda iqos rogorc tviton surs. Როგორც სიტუაცია აჩვენებს, აი ისე მოიქცევა. Ასე უნდა, ასე მოიქცევა, ისე უნდა, ისე მოიქცევა. Პიროვნება, რომელიც რომ ჩაუღრმავდეთ, არ არის ბედნიერი. Ეს არის ფაქტიურად აი თავის გზიდან ამოვარდნილი ადამიანი. Აი როგორც მოგლეჯილი ღილი, რომ შეიძლება გადავარდეს და დაიწყოს აგიდიგით, ხანიკით შევარდება ხანიკით, ხო? Ნუ რაღაცნაირად, აი
ამოვარდნილი თავისი კალაპოტიდან, ეს ადამიანი თავისი გზა ვერ უპოვნია ცხოვრებაში, შეუმდგარი პიროვნება, შეუმდგარი, რასაც ნიშნავს. Აი ეს მისი მდგომარეობა თვითონ ამ პიროვნებას ანერვიულებს. Ანერვიულებს, ფიქრობს როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები. Და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს მისი ეს ფიქრები ხო გადააქვს აი ამ გართობაზე. Გართობაზე და ამ თავდავიწყებაში. Აბა ნახოთ, შევხედოთ მის მის გულწრფელობას თქვენს მიმართ. Მის გულწრფელობას თქვენს მიმართ. Მინდა გითხრათ, რომ ეხლა ამ ეტაპზე ეს ადამიანი ცოტა ცალკე ჩანს. დისტანციურად ჩანს ეს ადამიანი. Და თქვენ გონიათ, რომ დასრულდა ყველაფერი? Ხო, თქვენ გონიათ. Თქვენ გონიათ, რომ დასრულდა ყველაფერი. Მაგრამ არ არის მასე. ეს ადამიანი ადვილად ვერ გავა თქვენი ცხოვრებიდან. Აბა ნახოთ, როგორ გრძნობს თავს ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში, თქვენთან როგორ გრძნობს თავს. Აი ნახეთ, არის თქვენთან, მაგრამ სათანადოდ ვერ გაფასებთ. Ის ვერ ხედავს თქვენ რამდენად ძვირფასი განძი ხართ მისთვის, როგორც პიროვნება, როგორც მეგობარი, როგორც მოსიყვარული ადამიანი. Ვერ ხედავს. Არ აქვს, იცით, ისეთი მენტალური განვითარება არ აქვს, რომ ეს დაინახოს. Მან თქვენ თუ დაკარგავთ, თვითონაც დაიკარგება ცხოვრებაში. Ის ეხლაც დაკარგულია. ეხლაც დაკარგულია, უბრალოდ თქვენ ხართ და შეიძლება თქვენ დაეკონტაქტოთ, ან ის დაგეკონტაქტებათ და ნუ რაღაცნაირად თქვენს ირგვლივ ტრიალებს ეხლა ამ ეტაპზე. Ავნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ცვალებადი გრძნობები ჩანს. ძალიან ცვალებადი. ხანასია ხანისე და სხვათაშორის ეს ძალიან განერვიულებთ და კითხვის ნიშნებს ბადებს. მის საქციელში, მის გრძნობებში. Რას გიმალავთ ეს პიროვნება? Რა უნდა იცოდეთ? Რას გიმალავთ? Ну, რა თქმა უნდა, გიმალავთ უნების ყოფობას, გიმალავთ იმას, რომ ორგულია, გიმალავთ იმას, რომ თქვენთან ბედნიერია. Აი, ამასაც არ გაგრძნობინებთ, რომ თქვენთან ბედნიერია და თქვენ რომ ყველაზე მისაღები ხართ მისთვის, თითქოს ამისი აღიერებაც არ უნდა. ეს რომ აღიაროს მისი ფარხმალის დაყრა, ხო? მაგრამ რა ნახეთ რა შეა საქმე, ის თავისუფლებას ვერ თმობს. აი მაგაშია საქმე. რაც არ უნდა კარგი იყოთ თქვენ, თავისუფლებას ვერ თმობს. Ანუ ერთგულება მას არ შეუძლია. ერთგულებაში ავად გახდება ეს ადამიანი. თავისუფლება მისთვის არის ყველაფერი, თუნდაც დაიღუპოს ამ თავისუფლებაში. ვნახოთ, რას მოუტანს ეს თავისუფლება მას. ვნახოთ, რას მოუტანს ეს თავისუფლება მას. Რას მოუტანს ეს თავისუფლება მას? აბა შევხედოთ. ეს თავისუფლება ყველაფერში დახევს ამ პიროვნებას. თავისუფლება მას ცუდად ესმის, იცით? თავისუფლება ესმის როგორ, იცით, რომ აი თავით გადაეშვას ვნებებში, ბოხემურ ცხოვრებაში, გესმით? იმ პიროვნებას ესე ესმის თავისუფლება. აი ეს მისი თავისუფლება ამ პიროვნებას მიიყვანს, იცით რა არის, აი განვითარებას უშლის ხელს მისი ეს თავისუფლება. ის არ ცხოვრობს ისე, როგორც სამყარო ითხოვს მისგან. არ ვითარდება. არ ვითარდება, მენტალურად არ ვითარდება. ადამიანის მისია, საერთოდ ადამიანს აქვს
survili sul vitardebodes. Zogi vitardeba zogi vitardeba mentalurat sulierat ho, magram es vitardeba upro kvemot. Ასე ვთქვათ, უფრო ხორციელ სურვილებში ვითარდება და უფრო ღრმავდება ეს სურვილები, სულ იძირება, ასე ვთქვათ, როგორც ჭაობში. ეს პიროვნება რაზე შეიძლება იყოს? ნახეთ, აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი და რა ხდება მის ცხოვრებაში სამართლიანობა. ამოდის ფორტუნა. Fortuna ისევ დაბნეულობა, ნახეთ, ისევ ის ამოვიდა, რომ ეს ადამიანი ვერ ხედავს თავის გვერდით განს, ძირფას პიროვნებას ვერ ხედავს და ისევ ის პრობლემები. Პრობლემებში ეხვევა. Ეს არის მოსიარულე პრობლემა. Ამ პიროვნებისგან ვერ დადგება ვერც კარგი მეუღლე და ვერც კარგი საყვარელი. Ეს დროებით უნდა ყავდეს ადამიანს, დროებით. Თორე ისე პრობლემებს მოგიტანთ. Აბა მოდით შევხედოთ. Როგორი რა ადამიანი ხართ მის თვალში, ნახოთ შევხედოთ, რას ფიქრობს თქვენზე, რა ადამიანი ხართ მის თვალში, როგორი ადამიანი ხართ მის თვალში. Თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მისგან ითხოვს მეტს. Მაგრამ აი ამ მოთხოვნილებების მიმართ აქვს ალერგია ვერიდანს. ვერიდანს, ოღონდაც ნურაფერს მუსთხოვთ. Ну, ესეც არის, ეს გარი თავისუფლების შეზღუდვა მისი, როცა მოთხოვნებს უყენებს ქალი. Და ნახოთ მისი მადლიერება თქვენს მიმართ საერთოდ როგორ ჩანს აბა მისი მადლიერება. Ამ პიროვნებას თავისი თავი გონია ძალიან კარგი, თქვენზე მეტად უპირატესი, რომ ის თქვენზე უკეთესია და ასე შემდეგ. Და თქვენ რომ მას პატივს სცემთ და რომ გიყვართ, ის ფიქრობს, რომ მე საყვარელი ადამიანი ვარ და მე პატივსაცემი ადამიანი ვარ და რატომ არ უნდა მცეს პატივი. Რაღაც აი ესეთი მიდგომა აქვს ამ, ასე რომ აქედან ჩანს უმადლობა. Შეიძლება სიტყვით თქვას, რომ რა კარგია აქ შენთან, რაღაცა შეიძლება ესე მადლობაც თქვას, მაგრამ სულის სიღრმეში თავი მიაჩნია როგორც უპირატესი თქვენზე. Თითქოს იმდენად უკეთესი იყოს, რომ იმსახურებს ამ ყველაფერს. Მისი მზრუნველობა თქვენს მიმართ ნახოთ როგორ ჩანს. ეხლაღა გამოჩნდა მის ზურგს უკან ქალბატონი. ეს შეიძლება იყოს ან დედა, ან მეუღლე, რომელიც უბრალოდ შემაფერხებელია აი ამ ურთიერთობის. Ушлис ხელს ამ ურთიერთობას. Აბა ნახოთ რა დამოკიდებულება აქვს აი ამ ქალბატონთან, ამ ჩაფიქრებულ პიროვნებას. Რა დამოკიდებულება აქვს მეუღლეა. პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, ყავს მეუღლე. Ეს შეიძლება იყოს განქორწინებული, მაგრამ მაინც იღებს ხმას, ან შეიძლება იყვნენ ერთ ოჯახად, სადაც ლტოლვა, სიყვარული უკვე აღარ არსებობს და უბრალოდ მოვალეობის მოხდის მიზნით არიან ერთჯერ ქვეშ. Ვნახოთ აბა თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აბა ვნახოთ შევხედოთ. Ესე იგი, საუბრობთ თემაზე. Რას გიმალავთ ჩაფიქრებული პიროვნება, რაც უნდა იცოდეთ. რაც უნდა იცოდეთ.
ჩვენს გარდა ამ პიროვნებას სხვა წყავს. როიტყვენის მას სხვანაირად არ შეუძლია. ეს პიროვნება არის ნერვიული, ემოციური. Აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. Თქვენი გრძნობები. Თქვენ ძალიან ნერვიულობთ, ემოციური გარღვევა ჩანს. Აი ახლა გამოვიდა მისი დამოკიდებულება სასმელზე. Არ არის გამორიცხული, რომ პათოლოგიური სიმთვრალეც ჰქონდეს. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Მე არ ვიცი ხლა თქვენზე რამდენად რეზონირდება ეს, თქვენ თვითონ მიხვდებით. ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს სიტუაცია? პიროვნება, რომელიც შაგედილია თავის სივრცეში და ძალიან ცირე განვითარება აქვს, ძალიან ძალიან რაღაცა ისეთი, უფრო ჩაგედილი თავის, აი რაღაცა თავის სამყარო აქვს, სასმელი, ჭიქა და თავისი ფიქრები, რომანტიკული ფიქრები. Მოუნდება ჟანა ჟანასთან წავა, მოუნდება ელზა ელზასთან წავა და აი ასე რა. აი ესეთი ტიპია. Და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ვრად კარგად შეუძლია ამ ყველაფრის შენიღვა ამ ურთიერთობების. Ისე რომ აგრესიას არ ბადებს ქალში. Ამის საფუძველს არ აძლევს ქალს, რომ იეჭვიანონ და ასე შემდეგ. ჩვენი ვრად კარგად თამაშობს ერთგული პარტნიორის როლს. ნახოთ, როგორც ერთგულ პარტნიორს როგორ ხედავს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც უბრალოდ სულ ითხოვს. ითხოვს რაღაცას, სიყვარულს ითხოვს, შეიძლება ფინანსებსაც ითხოვს, დახმარებას ითხოვს. ეს არის ისევ და ისევ ამოვიდა დაბნეული. აი ეს დაყვება, ეს არკანი დაყვება, ეს ინფორმაცია დაყვება კონკრეტულ პიროვნებას, რომელიც ვერ ხედავს იქვე, ახლოს ძალიან, ადამიან საბადოს, რომელიც შეიძლება იყოს მისი ბედი და ბედნიერად იყოს, ბედნიერად იცხოვროს. დაბნეულია, გახლართული აი ამ უღრან ტყეში. დადის, ვერ ხედავს, ვერ. Ასე რომ თქვენი გადასაწყვეტია უკვე თქვენ როგორ მოიქცევით მასთან დაკავშირებით. ასეთი სიტუაცია მოკლედ. რაც უნდა იცოდეთ მასზე და მისი გულწრფელობა, აი ასეთი თემა იყო დღეს. Და გავშალეთ ამას ამ საკითხზე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო, შესანიშნავი ტარო, მინდა გითხრათ, ძალიან ძალიან კარგი, ნამდვილი, არ ვიცი, ვერ წინასწარმეტყველი მართლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ნომერზე 599-577-383. ვიმეორებ, 599-577-383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეცოდინებათ, როდის როგორ მოიქცეთ, ვისთან როგორ მოიქცეთ და ასე შემდეგ. ყველაფერზე გექნებათ ინფორმაცია. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.